იცოდე, რომ რაც უფრო მეტად გეშინია ტვინის გაბურღვის სხვა ადამიანისთვის, მით უფრო ღარიბი ხარ. დააკვირდი, ყველა წარმატებული ბიზნესმენი ტვინს გიბურღავს თავისი აქციებით, იმეილზე რაღაცას მოგწერს, SMS-ად, რილსებში სულ თავის შეთავაზებაზე საუბრობს და ვინც ღიზიანდება, გაღიზიანდეს, არ არის პრობლემა, გადახარშავენ, მოვლენ მერე აზრზე და გააგრძელებენ ცხოვრებას და ისინი, ვინც არ გაღიზიანდა, იყიდა, ამით ის ბიზნესმენი უფრო მდიდარი გახდა. და შესაძლოა გაღიზიანებულმაც კი იყიდოს. მთავარია ამ ადამიანმა დაურიცხოს თანხა ანგარიშზე. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო? და მე დღეს შენ გაგიბურღავ ტვინს ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი ორი კურსით, რომელზეც ვრცელდება 77%-იანი ფასდაკლება, კონტენტ კრეატორი 14 დღეში და რეკლამის გენიოსი, რომელიც გასწავლის როგორც უფასო და ასევე ფასიანი ხერხებით მიზნობრივი აუდიტორიის მოზიდვას სოციალური ქსელებიდან. ძალიან მაგარი შეთავაზება, დღეს 28 ნოემბერია, შავი პარასკევი და ღამის 11 საათამდეა ეს აქცია. ამიტომაც თუ არ გინდა ამის მიღმა დარჩე, მომწერე პირადში და დანარჩენ დეტალებზე მანდ ვისაუბროთ. ხო, და ამის გარდა კიდე გაგიბურღავ ტვინს.